რა მაინტერესებს იცით? როდესაც მღერით, აი ეს ნუტრია. ცეკვას ხომ არიწებს ან სიმღერას? აბა გაგვეცანით თუ შეიძლება, ვინ ხართ, საიდან მზადდებით? მე ვარ ნინელი ქარდავა. რას შეასრულებთ? მეკრულ სიმღერას. მურე ჯაგა. თუ შეიძლება რო გვიმღეროთ? მურე ჯაგა ადლობა. ა სხვა რა შეგიძლიათ თუ გიმღეროთ? საესტრადო რამე. ოროფარძარტი ვარო რომ ვიმღერო? მეგრული საესტრადო სიმღერაა. აი ეს არის ზუსტად. სტორია. არის ასეთი განხრა კიდე. ა თანამედროვე მეგრული სიმღერები არსებობს ასეთი განხრა და ესეთია. ეგ არის ზუსტად. თუ შეიძლება ანუ ინსტრუმენტის გარეშე რო გიმღეროთ? ნინა სამარგალო გვალო შხვარენა ნანინანა თაკიფრელს ქუგუვალემა. კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გემშვიდობა. წარმატებული ისევეს. გალო აფიროგული შევარდი სანიჩი